ჩვენი ქვეყანა მსოფლიო ბანკი საქართველოს მუნიციპალიტეტის მუნიციპალიტეტების ფინანსური გაძლიერების მექანიზმის შემუშავებაში დაეხმარება. Სამომავლო გეგმები საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემ მსოფლიო ბანკის კონსულტანტთან შეხვედრისას განიხილა. სადაც ასევე დაგეგმილი თვითმმართველობების განვითარების კუთხით არსებული მდგომარეობა და იმ შესაძლებლობებზე იმსჯელეს, რომლის შეთავაზებას მსოფლიო ბანკს ქვეყნის ხელისუფლებისთვის შეუძლია. Ჩვენ ინტენსიურად თანამშრომლობთ მსოფლიო ბანკთან, ამ შემთხვევაში ჰქონდა მის ექსპერტებთან შეხვედრა. Საკითხი შეეხებოდა ძირითადად ფისკალურ დეცენტრალიზაციას, სადაც მუნიციპალიტეტების ფინანსური გაძლიერება და ის ინსტრუმენტები, რომლითაც ხდება რეგიონების განვითარება.